ხუთის. ახო, ეს ზოგიერთი ბარგაში არის და ამას ძალიან ყველაფერს დავაგებ. აურეგი ამას გამოდისა და მინდა რომ დაიწყო იმამდე გააკეთო საგადო ტრაქტორი რომელიც ნიჩვით წმინდავდა და ნაფი ჩხოროწყუ ჭოღა ესე იგი ის მარტვილის მიმართულებით სანამ შიდამდე 2 ექსკავატორი მუშაობდა დეპარტამენტის ისინი მუშაობდნენ იქაც იქ ვაშენთან შავი საფარი ჩანდა 6 საათს მესიჭინის საზღვრიდან კანთამდე ამ მიმართულებით პლუს ნაფი ჩხოვამდე მარტვილის მიმართულებით და ჯიხაშკარის ხიდამდე ჩხოროწყუს საგზაო ასრულებს ამას იქით სიტუაციაში რასაც ჩხოროწყუს საგზაო სამმართველობა თავის მონაკვეთზე მუშაობს ამედან ძალიან უხიტული მოვიდა ზუგდიდში და მთლიან რეგიონში დღეს მდგომარეობით გეტყვით რომ ანუ 2000 ელექტროენერგიის კუთხით 2600 აბონენტს არ მიეწოდება შუქი პრევენციის მიზნით გამართული იყო 800-მდე აბონენტი და ალბათ უახლოეს საათებში აღდგება სრული ელექტრომომარაგება. გარდა ამისა, გაზმომარაგების კუთხით არ მქონია ჩვენ რეგიონში პრობლემა, იყო ლოკალური პრობლემები. 5 კორპუსი გამართული იყო სუპერგაზის პრევენციის მიზნით და ეს მომარაგებით 5-ვე კორპუსი აღდგენილია გაზმომარაგება. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ გზები იწმინდება ინტენსიურად, არ არსებობს საერთოდ რეგიონში ისეთი გზა, რომელიც არ ყოფილა გაწმენდილი. ეხლა თქვენ ხედავთ, რომ ახლაც თოვს რეგიონში მთლიანად ყველა მუნიციპალიტეტში თოვს და ამ დროს მარილის დაყრა არ ხდება ხოლმე, მაგრამ როცა გადაიღებს მობილიზებული არის სპეცტექნიკა და მარილის დაყრა ხდება დაუყოვნებლივ. სხვა პრობლემებს რაც შეეხება ამ დროისთვის არ აქვს. ყველა მე მინდა აღვნიშნო, რომ ყველა მუნიციპალიტეტში შექმნილია შტაბები, საგანგებო შტაბები, კოორდინაციას უწევს სამხარეოს ადმინისტრაცია, სადაც ასევე შექმნილია საგანგებო შტაბი და მუშაობ კოორდინირებულად ერთმანეთთან და არანაირი პრობლემა არ გვაქვს ამ კუთხით. არანაირი შეფერხება არ აქვს, ტექნიკა მუშაობს. დავამბობში ყველა სამსახური მობილიზებულია, დასუფთავების სამსახური, კეთილმოწყობის სამსახური, მერის ყველა სამსახური განაწილებულია უნების მიხედვით და ყოველ 5 წუთში 10 წუთში ინფორმაცია შემოგვიდის. 15-მდე სახლი სოციალურად აუცილებელი და მოხსენების სახით შემოსული იყო განცხადებები და დავასუფთავო თოვლისგან. მარილი იხრება, სხვა შემოდის საგზაო დეპარტამენტის სრული შემადგენლობა ტექნიკის და მთლიანად პრობლემები მოხსნილი იქნება ზოგადად.